ამით მეგობრებო, მე ვარ უკაცი გუა და დღეს გადავიდეთ ტანკს. ტანკი ონლაინს. აუ, ნული გლისანი მაქვს. არა უშო. და დღეს ვიქნებით ჯაგერნაუთი. წავიდეთ. ჯაგერნაუთი. მოდი ხმშაუძებ ბოლომდე. ჯაგ ავთი ვიქნებით დღეს. დავიწყოთ. შევედით ტურში. შევდივართ. ნენელა ნო. შედი რუზე ვახ. და მართა იყო. მეგობრებო, ცოტა ხანი დავაპაუზებ და დაგებრუნებ ცოტა ხანში. კაი, ხუთ წუთში. ეცე გორი შევიდა. ა, გამომაგდო ბიჭო. კაი, მეგობრებო, ცოტა შევა დაგებრუნდებით რა. აი მეგობრებო, შეგვიშვა. შევედით. ჯაგერნაუთი ახლა კიდე არის აქა და არ ვიცი სადად. მოდი ცოტა ხმა საუბრობთ. ოა, ძალიან დიდი ხმა აქვს. დაბლ რეინჯერი გააკეთა ვიღაცა. ცოტა ქიან დაუწევ. აი, ასე გოს. აა, მაინც დიდი ხმა. აუ. არის. ხოთ დაუწევ. აი, ეს უფრო ჯობია. სკილი გააკეთეს. ანტა. როგორ ვიღაცა ხამ. ვა! XT-ის ფერი მაგარია. XT-ის ფერი გაქვს ვიღაცას. ფრიზი ემერთით, მეც ვაქ ემერთს ვა. გრეჩს. მონკოლა. What the hell? Who are you? მონკოლა. იმენაზე რა ხდება ტურში? იმენა რა მუსიკაში და ფორსკილი ეხლა ჩემზე რა არის? კაი, მოდი ფრესკა მოვიმ. ხოცა ოპერა ხოლმსან და მაგრამ თლაგა. აი რა ბიჭო. იმას შეხედეთ რა. მალე ჩამოიცმა თოკაცა. საფრენი გაუწესა თოკაცა. აი, ხოცე, მომაც ყოფნა. საქმე თუჯა. შეხოდს ახალ ახალს.
Oj, o, to je moto tanki u nas. Avtra sunu tolis dagun tavtra govreba Mogite sa kedan Da da gibim devi otsa tuši Hai da gibim bunu dintme govreba Vart uri Roku ya tuşalici Savat Giti sakeli kuyam Sevedik Tamaşet პონტებზია, ანუ მისიას ვასრულებ. რა მისია მინდა შევასრულო და ტელეფონში ვიდი ამ პუნქტში. ანუ ნიკილი გვაქვს არ აქ. სანე კი. ახალ. ისი ახალ და გასახვალ სამწამსა. ყვილად გავიმატე ის არა ყვილად მინა ყვილა აჰა სტრიტ ოპა ოპა ოთა ტიპილო ბაჩო მაგნუმი დავაკეთე. მოდია, ვამეკოლებო. მაგნუმი თოპოტი. გავტესტო თვაინს. ანუ თამაში არ მინდა ხალი ამაგნუმი. ანუ ფარი ჩავიწოთ. დავისოთ შუაში. აბა. ო ხარ ამ ჩაკვა მაშინა ესე ვისვამ. ამ ჩაკვა ოპა ჩო უცდია კიდევ მოვისროლოს Sen tipin maşını salak. Au! Sade o da okuyum. Hoppa! Kutas rakatı da okuyum. Lol! აგდეთ პონტთან ოპა ლოლ ოპა ოპა რა დათხმა რა დათხმა აი მე რა ეფოჭება ოპა მონკალიერტი ამანი პიპიცია თავი რა ეპა ახლა ხეთკოპონ ოპა! ცხრა საღაცა. ეგრე ვატაკებს შევდო. აუ! სადა ვაცილე? ოდ წავალ ეხლა იქთან. და ცოლებს შევალ. შეიძლება ცხრა გინდა ფაიერო თუ ცხრა ვერ ამცი. Açata bakar. Modepnavı sağa. Daha yeti. Orası kalk.